სეზონური გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია ყველა მსურველისთვის უფასო 22 ნოემბრამდე იქნება. Სწორედ აი ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ სტუმართან ერთად. გორის მუნიციპალიტეტის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელი გვერდდება მარიამ გიუნაშვილი ყავს ხაზზე. მოგესალმებით ქალბატონო მარიამ, მადლობას გიხდით იმისათვის, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. Კიდევ ერთი კვირით გახანგრძლივდა უფასო სეზონური გრიპის ვაქცინაცია. Აი ამაზე რომ ვისაუბროთ და ვის ექნება საშუალება რომ გაიგეთოს ვაქცინა. მოგესალმებით ყველას. ვაქცინაცია ყველა მოქალაქისთვის გახანგრძლივდა ვაქცინაციის მსურველ მოქალაქისთვის ეს პერიოდი იყო გამოცხადებული 5-დან 15-მდე თავისუფალი რეჟიმით აცრა ეხლა 24 ნოემბრამდე გახანგრძლივდა 6 თვიდან საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია ჩაიტაროს ეს ვაქცინაცია. მაყურებელი ისე ნუ გაიგებს თითქოს ვინმესთვის მანამდე შეზღუდულიყო, მანამდე ბრძანებით, მინისტრის ბრძანებით ეს ვაქცინაცია იყო რისკჯგუფებისთვის განკუთვნილი, მაგრამ შემდეგ უკვე შესაძლებელი გახდა და ყოველწლიურად ასე ხდება ხოლმე, გამოცხადდა ნებისმიერი მოქალაქისთვის თავისუფალი აცრა. Ну, სასურველია რომ პირველი ჩი რისკჯგუფებმა ჩაიტარონ ვაქცინა გათვლებების თავიდან აცილების მიზნით. Тех, ქალბატონო მარიამ, სანამ ჩვენ უშუალოდ მე მინდა ცოტა ვისაუბრობთ სეზონური გრიპის შესახებაც, რატომ არის ვაქცინაცია საჭირო, იმიტომ რომ ჩვენ პანდემიამ ერთგვარად მოგვადუნა და გვაჩვენა რომ უნდა უშოთ COVID-19 იყო ის რისიც უნდა გვშინებოდა. სინამდვილეში წლების განმავლობაში ვაქცინაციის პროცესი მიმდინარეობს სეზონური გრიპის საწინააღმდეგო, ეს კი იმას ნიშნავს რომ არც სეზონური გრიპი არ არის ის რის წინააღმდეგაც ყურადღება უნდა მოვადუნოთ. აი გრიპის გართულებები რა შეიძლება იყოს? თქვენ ახსენეთ ცოტა ხნის წინ რისკჯგუფები, რომლებსაც პირველ რიგში შეეხო უფასო ვაქცინაცია საქართველოში. აი ამაზე რომ ვისაუბროთ და რა შედეგი შეიძლება მოუტანოს რისკჯგუფებს? ეთანხმებით ვაქცინაცია წლებია უკვე გრიპის საწინააღმდეგო, სეზონური გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია საქართველოში მათ შორის გრძელდება. Და უფრო ყოველწლიურად უფრო მეტი მზარდი არის მოთხოვნა ვაქცინის მიმართ, იმიტომ რომ მოსახლეობის ცნობიერების დონის ამაღლება მოხდა. COVID-მა ერთგვარად მიიწვია სხვა რესპირაციული ინფექციები და ამიტომ თითქოს შთაბეჭდილება იქნება, რომ მოდუნდა ყურადღება გრიპის და სეზონური გრიპის და რესპირაციული ინფექციების მიმართ. მაგრამ მე მაინც ვიტყვი, რომ გასულ წელსაც საკმაო რაოდენობით აიცრა ჩვენს მუნიციპალიტეტში მოსახლეობა, წელს შედარებით ადრე დავიწყეთ, იმიტომ რომ ქვეყანა უფრო ადრე შეხვდა მზად ამ სეზონურ ვირუსებს და ვაქცინა შედარებით ადრე იქნა შემოტანილი, ამიტომ ჩვენც დროულად დავიწყეთ აცრები. რაც შეეხება თუ რატომ უნდა გაიგეთოს ეს აცრა მოქალაქემ, იმიტომ რომ გრიპის გადატანის შემდეგ კარიმუნიტეტი არ ყალიბდება და ამდენად ფილ ვერცდეგივე პიროვნება სეზონის განმავლობაში რამოდენიმეჯერ დაინფიცირდეს ვირუსით და გახდეს ავად, ეს ერთი. და მეორე, COVID-თან შედარებით გრიპს რაოდენად გასაოცარ წამლა იყოს, უფრო მაღალი სიკვდილიანობა ახასიათებს, ვიდრე COVID-ს. საკმაოდ გართულებებიც ხშირი არის, სხვა რესპირაციულ დაავადებებთან შედარებით უფრო მეტი ალბათობა არის გართულების, პნემონიების, მიოკარდიტების. აი ამიტომ მოქალაქეებს ურჩევთ, რომ ჩაიტარონ ეს აცრა. განსაკუთრებით ეს უნდა გააკეთოს იმ ადამიანებმა, ვინც რისკჯგუფებს განეკუთვნებიან. ეს იქნება გულის ძაღლთა სისტემით დაავადებულები, ეს იქნება სამედიცინო პერსონალი თუ სხვა ქრონიკული დაავადებებით მოავადე პიროვნებები. ქალბატონო მარიამ, ჩვენ ვიცით, რომ ვაქცინაცია არის 6 თვის ასაკიდან ჩვილებში. რატომ არის ჩვილებში ვაქცინა? აი ჩვენ ძალიან ბევრჯერ მოგვისმენია, რომ განსაკუთრებით 2 წლის ასაკამდე საჭიროა, რომ ვაქცინაციის პროცესში მიიღონ პატარებმა მონაწილეობა. რატომ არის ჩვილებისათვის ასეთი მნიშვნელოვანი გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინა?
ნიჩვილები 6 თვემდე ესე არის დაბული რომ დედის იმუნიტეტი მაინც რაღაცნაირად იცავს 6 თვის მერე უკვე ეს თანდათანობით ქვეითდება იმუნიტეტი ბავშვს ჯერ კიდევ არ აქვს ესე იმუნიტეტი გამომშავებული და ამიტომ რისკ ჯგუფებში ჩვილები შედია სხვათა შორის და მათი მომვლელები ამიტომ ყოველ წელს იყო რომ ძიძები ჩვილ ბავშვთა მომვლელები დედები მეზუძული დედები აცრილი იყვნენ და ამავე დროს უნდა აღნიშნო რომ აი ორსული ქალბატონებიც აუცილებელი არის რომ აიცხას იმიტომ რომ მათი იმუნიტეტი არის დამკვეთებული და მათი ბრძოლა ინფექციებთან არის შედარებით შესუსტებული თვითონ ამიტომ უსაფრთხოა ეს ჩვილ ბავშვებს მეზუძული დედების აცრაც ასევე ორსულთა აცრაც იმიტომ რომ ლაქტაციის პერიოდში საფრთხეს არ წარმოადგენს და რძით გადაცემა ამ ვაქცინის გაკეთების შემდეგ რაიმე საფრთხეს ძუძუსწოვა არ იქნება ბავშვს დიახ, ქალბატონო მარიამ, მე მაგალითად აი საკუთარი გამოცდილებით ვიცი, რას აკეთებს ვაქცინაცია საკუთარი ოჯახის წევრებზე დაკვირვებითაც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ყოველწლიურად ვიკეთებთ გრიპის ვაქცინას, თუმცა ძალიან ხშირად მომისმენია, ალბათ თქვენც მოგისმენიათ, რომ გრიპის ვაქცინა გავიკეთე, მაგრამ გრიპი მაინც შემხვდა. ჩვენ ყველა ვთანხმდებით იმაზე, ეს კოვიდის დროსაც იყო, რომ კოვიდის ვაქცინის გაკეთება არ ნიშნავს იმას, რომ კოვიდი აღარ შეგხვდება. რას აკეთებს გრიპის ვაქცინა და რას უწყობს ის ხელს, თუნდაც აი რა გართულებებისაგან გვიცავს, რადგან თანხმდებით იმაზე, რომ გრიპის ვაქცინის გაკეთება არ ნიშნავს იმას, რომ საერთოდ არ შეგხვდება გრიპი. ეს ორივე ინფექციის შემთხვევაში ესე შევთანხმდეთ, რომ ვაქცინაცია იცავს მძიმე გართულებებისაგან და არ იცავს იმას, რომ აბსოლუტურად დაცვა მოხდეს და ეს ვირუსი თუნდაც კოვიდის შემთხვევაში იქნეს, თუნდაც გრიპის შემთხვევაში, რომ ამით დაიფიცირება ადამიანს არ იქნება. მე ხაზს უსვამ, რომ მძიმე გართულებებს ავიცილებთ ამ შემთხვევაში თავიდან. ეს ერთი, რაც ვაქცინა შეხება და მეორე, გრიპის შემთხვევაში როდესაც ადამიანს აქვს მაღალი ტემპერატურა, როდესაც აქვს ცხვირიდან გამონადენი, სახსრების კუნთების ტყუილი, ამას ყველაფერს მიაწერენ, რომ არის გრიპი. არადა არის უამრავი რესპირაციული ინფექციები, რომელიც ერთმანეთს გავს. ამიტომ ჩვეულებრივ ადამიანს ეს ცოტა ძნელია გაარჩიოს, არის გრიპი თუ არა. გრიპის ვაქცინის გაკეთების შემდეგ, დაახლოებით 3 კვირის შემდეგ გამომშავდება იმუნიტეტი. და ესეც არის, რომ იმუნიტეტის გამომშავებამდე შეიძლება მოხდეს დაინფიცირება და ამ შემთხვევაშიც განვითარდეს გრიპი. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ასეთ შემთხვევაშიც მძიმე გართულებების თავიდან აცილება არის შესაძლებელი, ვიდრე ის, რომ არ ქონდეს ვაქცინის ერთი დოზა მიღებული. დიახ, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, აი რა უნდა ვიცოდეთ ვაქცინის გაკეთებისას? მაგალითად, ვიკეთებთ ვაქცინას, რისგან უნდა შევიკავოთ თავი? უნდა ვიყოთ თუ არა ფრთხილად სწორედ აი ამ 3 კვირის განმავლობაში, როდესაც ჯერ კიდევ არ არის ბოლომდე იმუნიტეტი გამომშავებული? რა უნდა ვიცოდეთ, რას უნდა უფრთხილდეთ? თუნდაც აი ხშირად აინტერესებთ ხოლმე ალკოჰოლის მიღება, როდი შეიძლება ვაქცინიდან რამდენი დღის შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამაზე რომ მცირე ინფორმაცია მოგვეწოდოთ. კი ბატონო. პირველ რიგში, როდესაც მივდივართ, გადაწყვეტილებას ვიღებ და ვაქცინაცია გვინდა ჩავიტაროთ გრიპის საწინააღმდეგო, ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვიყოთ ჯანმრთელი. ანუ ფაქტებით, რომ იცრება მხოლოდ ჯანმრთელი ადამიანი, ნებისმიერი ვაქცინაციის შემთხვევაში ასეა, ხო? იცრება ჯანმრთელი ადამიანი, ამიტომ არ უნდა ქონდეს მას ტემპერატურა, რაიმე მწვავე ინფექციური დაავადება და ამ ცელ კაბინეტში მისვლის შემთხვევაში ექიმი აკეთებს შეფასებას იმ მომენტისთვის, შეიძლება თუ არა ამ პიროვნების აცრა გამოკითხვის საშუალებით. და თუ ეს რაიმე დაბრკოლება შეხვდება, რა თქმა უნდა გადავადდება ეს აცრა. და აცრიდან 3 კვირის განმავლობაში სასურველია, რომ თავი შეიკავოს. და სიფრთხილე გამოიჩინოს, რომ არ შეხვდეს გრიპი. დიახ, მაგრამ ვიმეორებ, რომ ამ პერიოდშიც იმუნიტეტი იწყებს გამომშავებას და მაქსიმალურად უნდა მოხდეს გართულებების თავიდან აცილება
თუ გრიპი დაემართ. ქალბატონო მარიამ, აი კატეგორია დაუშვათ ვიცით ანტივაქსერები, განსაკუთრებით ეს კატეგორია გამოჩნდა COVID-ის პერიოდში. მაგრამ ყავს კიდევ ერთი კატეგორია, რომელსაც უნდა ვაქცინაციის პროცესში ჩართვა, თუმცა მთელი რიგი გართულებების გამო ეშინია. მაგალითად ესეთი არის ალერგიული გართულებები, მას აქვს მედიკამენტებზე ან სხვა რამეზე ალერგია და თავს იკავებენ. რა შემთხვევაში არის საშიში ვაქცინაცია და კონკრეტულად აი რისგან რა ტიპის დაავადებების მქონე ადამიანებმა უნდა შეიკავონ თავი ვაქცინაციისაგან? ყველა ალერგიული დაავადების დროს არ არის აუცილებელი ვაქცინაციის გადადება, ხო? თუ რაიმე მძიმე ალერგიული რეაქციებს აძლევს, იგივე მედიკამენტი რომელიმე, რომელსაც მიყავართ მე მძიმე ალერგიული რეაქციამდე და ჭირდება სამედიცინო ჩარევა, ასეთმა პიროვნებებმა უნდა აი შეიკავონ თავი. ამის შეფასება ისევ და ისევ ხდება სამედიცინო პერსონალის, სადაც მიდის პიროვნება იმ სამედიცინო პერსონალის მიერ. დიახ, კიდევ ერთი საკითხი, ჩვენ ვიცით, რომ მე მგონი დიახ, სწორედ ამიტომ მის გარშემო მყოფი ჯანმრთელი ადამიანები უნდა აიცნან, რომ ის პიროვნება ისა გამონაკლისი იქნება ვიღაცა რაოდენობა კატეგორია ადამიანების, რომელიც ვერ ჩაიტარებს ამ ვაქცინას, ხო? აცრას. ამიტომ მის გარშემო მყოფები უნდა მაქსიმალურად იყვნენ აცილები, ანუ იმუნური ფენა უნდა შეიქმნას ამ ასეთი ადამიანების გარშემო, რომ დავიცვათ ეს ადამიანები, ვინც ვერ ჩაიტარებენ ვაქცინაციას. დიახ, ქალბატონო მარიამ, მე მინდოდა მეკითხა თვითონ ვაქცინის შემადგენლობის შესახებ. მე მგონი შარშან თუ ორი წელია უკვე 4 კომპონენტიანი ვაქცინა არის. აი რაც ნიშნავს ეს 4 კომპონენტიანი ვაქცინა და უზრუნველყოფს თუ არა უფრო მაღალ დაცვას? ნუ ეხლა რაც გვაქვს, ეს არის ფრანგული წარმოების ვაქცინა, ვაქსიგრიპ ტეტრა, რაც ნიშნავს 4 კომპონენტიანი არის. ეს არის სანოფი პასტერის მიერ წარმოებული ვაქცინა, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ არის რეკომენდირებული და ყოველწლიურად ხდება გრიპის შტამების ცვალებადობა და ეპიდემიოლოგებისთვის და მეცნიერებისთვის ცნობილი არის, რომელი შტამი ცირკულირებს გარემოში. აი ამის მიხედვით ხდება და რომელი იქნება აქტიურად უფრო, აი ამის მიხედვით ხდება ყოველწლიურად გრიპის ვაქცინის შემადგენლობის გათვლა და ამის მიხედვით ხდება ვაქცინის დამზადებაც. ცნობილი იყო წინასწარ, რომელი მასშტაბებმა შეიძლება 2022-2023 წლის მანძილზე, სეზონზე იცირკულიროს ბუნებაში და აი ამის მიხედვით მოხდა ვაქცინების დამზადება. ეს ხდება ყოველწლიურად, ვიმეორებ, და ყოველწლიურად წინასწარი ინფორმაციის საფუძველზე ხდება ვაქცინის დამზადება. დიახ, და აი ბოლოს ჩვენ მაყურებლისათვის, მაინც განსაკუთრებით მათთვის, ვინც ყავს გორის მუნიციპალიტეტში, რომ თქვა, სად შეიძლება ვაქცინაცია გორის მუნიციპალიტეტში და გარდა ამისა, როგორც ვიცი, განსაკუთრებით ან მცირე ასაკის ბავშვებში არის კონკრეტული ტერიტორია, აი ამაზე რომ მივაწოდოთ ინფორმაცია, ვის სად შეუძლია რომ გაიკეთოს ვაქცინა? ბავშვები რაც შეეხება გორმედის და მედიკალ ცენტრის პოლიკლინიკურ განყოფილებებში შეუძლიათ მიმართონ მშობლებმა ბავშვთა აცრებისთვის. მოზრდილებმა გორის სამხედრო ჰოსპიტალში შეიძლება ჩაიტარონ ეს აცრა, გორის საზოგადოებრივი ჯანდაცვაც აქტიურად მუშაობს ამაზე. რაც შეეხება სოფლის მოსახლეობას, მათ შეუძლიათ თავის ამბულატორიას მიაკითხოს და იქ ჩაიტარონ. ანუ მიწოდებული არის ამბულატორიებში. ამბულატორიები თვითონ აკეთებენ განაცხადს. მოსახლეობა ყავთ რა გარკვეული რაოდენობა თუ აქვს და ყავთ აქცენ მსურველები აქცენ და შემდეგ გაქვთ ჩვენგან ეს ვაქცინა, გადის ყველა ჩვენგან ბავშვ ვაქცინა და ადგილზე შეუძლიათ ჩაიტარონ ნაცხადს. თავარია თავისი ექიმი
სოფლის ექიმი, ოჯახის ექიმი ჩააყენებს საქმის კურსს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ქალბატონო მარიამ, იმისათვის რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. Მე ვიცოდი რომ დრო შეიყავით შეზღუდული, მაგრამ აიც მომიწია მნიშვნელოვანი კითხვების დასმა. Კიდევ ერთხელ მინდა შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რომ ვაქცინაცია ნამდვილად არის ძალიან კარგი. ჩვენ მე მაგალითად საკუთარი გამოცდილებით შემიძლია თქვა და განსხვავებასაც ვხედავ იმაში, რა ხდება, როდესაც ვირუსი გვხვდება ვაქცინის გარეშე და რა ხდება მაშინ, როდესაც გვაქვს ვაქცინაცია ახალი ჩატარებული. Მადლობა თქვენ იმისათვის, რომ ისაუბრეთ ამ თემაზე და გემშვიდობებით ნახვამდის. მადლობა თქვენ და მოუწოდებ ყველას, რომ დროულად ჩაიტარონ აცხრავ გრიპის საწინააღმდეგო აცხრა. ნამდვილად არ დააგებენ, ნამდვილად საჭირო და აუცილებელია ეს აცხრა. იმის გათვალისწინებით, რომ სულ რაღაც ერთი კვირის განმავლობაში იქნება კიდევ უფასო, მე მგონია, რომ მოასწრებენ და აუცილებლად ჩაიტარებენ ვაქცინაციას. დაგემშვიდობებით ნახვამდის. ნახვამდის.